მომესი არა გაწვიმდა პიზდეც. აუ ვიღაცა შეკვეთას მაგარს უგვიანე. 1 საათი დავდიოდი უაზარო. ახ საღო ძმაო ბაზარი არ არის. გამოვედი კიდე 4 საათზე, არ ვიცი. რაც მუღამი მაქვს რომ დავწერო 200 ლარი. აი ამინდი ვერ არის მთლად. უნდა მციოდეს და მსხელა. არის მომცა და ხურდა უნდა 60 და 53. ბანკომატი ხო არა ვარ მოძრავ. რო არ იყოს ქეში ავიღებ. ან ხურდა რო არ ჭირდებოდეს, მაგასაც ავიღებ. ეხლა მომცა GPS-ი წერეთელი. აქ მოვტრიალდე. რაღაც იქ მივაქვს გვირთან მოვიდან თან რა ვერ დავინახე ზუსტად ადგილი იყო. King David-იო თუ ხო, King David. მანდ უნდა მივიტანო 5 და რა დაწერა 40. 300 დავუტოთ. პატარა ჩანთა. ანუ პატარა ჩანთა ძალიან მაგარია, რა ვი ამაზე მაგარი ჩანთა. ხო ძალიან მოფიქრებიო. აი ეს დიდი რა უბედურება არის, არ ვიცი. ის არ ეტევა ხოლმე რა. აი ესეთი ჩანთა რომ მოხოდონ, ოდენავ დიდი, ანუ არც იმ ხელა და არც ამ ხელა. რაღაც შუათანა უნდა იყოს, ცოტა კომფორტული. ის ძალიან დიდია. უკან რო იხედები სარკეების არის შანს რა ხდება. 759 ნომერი მინდა. მადლობა. ხო რამეს მომაგავს ვითომ. მაგრამ King David-ს მეტა ბიზნესი. აი მოდი ისი ხარ ვიზო, ანუ აქედან გადავალ რა ფეხით გადავაგორებ. აა მოვედით უკვე. არის არ გაწმინდეს, იმიტომ რომ ჩემი GoPro უკეთია მედია მოდი და მედია მოდი კიდე წყალგამოძლე არ არის. აი მე ხო არ დავრეკო უკვე. გელიკს ხო არ მივუყენო უკან. ო რა მაგარ ვიცია ბიჭო. აა კიდე მაგრად უბერავს. და მან თუ წააქცია ჩემო ყვიდა, მას მიეჯახა. მორჩენილია ჩემი ამბავი. გამარჯობა, ჩემი გესმით? უკეთესად? ჩემი ხმა გესმით? დიახ. აი მოსული ვარ King David-თან ეხლა. აა, კარგით, მეტა ბიზნეს ცენტრთან ხართ? კი, მაგასთან ვდგევარ, კარებთან. კი ბატონო, დატოვეთ და ჩამოვალ. კარებთან დავდოვ? არა, მეტა ბიზნეს ცენტრთან ხართ, ხო? ხო. კი ბატონო, შემოდით შიგნით და რესეფშენში დატოვეთ. ოკეი, მედია აქ. ავიდა ეხა შემდეგი. ბიჭო, მაგარი ქარია და ესეთ დაბალი რატომ ამოთ ხოლმე? ამ ქარში ვინმე მუშაობს, ჩემ გარდა თუ მარტო მე ვარ ფსიქოპატი. 4 საათზე გამოვიდ. პირველად ნახე ძმაო, BMW ესენელა მიდიოდეს. და რთავდეს პავაროტონიკს. რა მოდის? ო რაკეტა ჩემ. ორი ვარიანტი, ანუ ეხა ჰალუცინაციები დამეწყო. მგონია რომ წვიმს. და მეორე ვარიანტი რომ მართლა წვიმს, მაგრამ გამოცხადებულიც არ იყო წვიმა. რამე ბიჭო. ხამს ავიღებ. თუ რამეა GoPro-ში ვერ შავიდებ რა. დომინოს პიცა აქ არის. რამხელა ეს პიცა? 33 სანტიმეტრი ამას შავაც ეს. გამარჯობა, აი ეს ნომერი მინდა. მადლობა. ხო არა, 33 ჩადის. ანუ 33-ზე მეტი თუ არის პიცასო. აი ეხა ავიდეთ ჩვენ ზევით. ორ წალთან უნდა ავუხვიო და მანდ არის დიდი შენობა. რა ვიცი, აი ნერვები მეშლება, ვერ ხვდები წვიმს თუ არა. ხელებზე, აი თვალებზე ვრძნობ რა. მეწვეთება რაღაცეები. უნდა ხალხი რატო არ თავს სიმსიმას თბილისში. ტეხავს თუ რა. ამ ძაღლს არ ვევასები მე, ნელა გავიაროს. ხო, აი ეს შენობა არის, ოღონდ მეორე მხრიდან უნდა შევიდე. აი ჩვენ მოდი აქ შევიდეთ. ეს არის აბლოკი ეხა. ხა რო იქნება. ხო, აბლოკი არის ეს. ბ ბლოკი არის ის. აქედან იქ ხო მივალ მე ეხა. აუ, გაწვიმდა პიზდეც. შუქზე დავინახე რო წვიმდა. აი მე ცოტა ხანი აქ უნდა გავჩერდე, ამ შუქთაც დავტოვებ. ო გადაიღოს წვიმა. ორ რამეს არ ვენდობი ცხოვრებაში. თემუს რეკლამებს და ამინდის პროგნოზს საქართველოში. ამე არ მოუვიდეს ბიჭო, თორე გადავყვები ზედ. ამას ის არ უწერია რომელი ბინა ამის დაურეკო უნდა. გამარჯობა. არაფერს. უცხოელებს მოხვდებიან ძმაო. აი მე ჩავალ და იქ დავადასტურებ. თორე აქ ჭედავს ინტერნეტი. არასწორად ვარ ჩამოსული? არა, სწორედ ვარ. კარგი რა ბიჭო რა. ჩამეჯვა მოღამში. ეხა იცოცხლე მოაქვს შეკვეთები ძმას. სტრიპ კლაბი რა არის? სტრიპს კლაბი ქვია? აი წავიღოთ ეს რა, ასე GoPro-ს რა უყო არ ვიცი. ცოტა ხანი შავიდებ იმაში, ანთაში. რაც შევიხედო ამის პროგნოზში მაინც გენაცვალე ძმაო, აბა რა. 10 მეტრი გამოვიარე და აქ აღარ წვიმს. მე არ გავიგე რა ხდება. არ გავამეკიდო. აი? მე ძაღლი მყავს. მაიცა, ერთი ზამი მაიცა რა. ჩავალ ჩემით. დახმარება არ მინდა. აუ ჩემი. აუ, ღრუბლები კი არის, შავი იცოცხლე ძმაო. აკეს და მოფარებულში ვიდექი მაინც, რავი. აი ვივიდეთ ავიღოთ და წავიდეთ მარკი ქავთარაძეზე. აქ იყო მოსული მადანა კოიძე. ეს ობიექტი იყო. ერთი ამავი რო აუტეხა. აი შევედით. ეს არ ვაქრობ ტყუილო ამჯერად. აი ჩვენ გვინდა 006. Thank you. Call me when you're near. ახლოს რო იქნები მომირეკეო. უცხოელია? უცხოელია. ამ ტროს კიდე მალე გამოვცვლი რა. 700 კილომეტრის არ მექნება გავლილი, მაგრამ მაინც. და ის გარბენი კი თურმე მიმწვარი ჩანდა, რომ აი ხილაკს დავაჭირე რაღაცა და გაქრა და მაგიტო. აი ეხაც. აი ეხა გაჩნდება ისე მისა. აა ეს არ კი ვიცი ბიჭო. მოტოები რო აყენია. Wish you were here. არქი. აა მე მგონი კი არა, ზედა არქი ბიჭო. New group-ია ეს. აი ის არის არქი. Financial რომელი სადარბაზო არის? არ დამირეკია დამავიწყდა, მაგრამ entrance front. მას მაინც ორ ფეხზე შევაგდებ, იმიტომ რომ მაგრად უბერავს. ო, მგონი ძინავს ამას ბიჭო. Hello. I'm calling on intercom. Okay, yeah, call it. მოდი ლიფტით ავიდეთ, მაინც, რავი. ვერ ავალ ლიფტით, კაი. Enjoy. You're welcome. PSP ვაჟას მაძლევს. რამდენადაო? გაქრა. საუბრო. ველოდო 3 წელი შეკვეთას რა. აა შემოვიდა ის. იგივე. ამას წავიღებ. საადგილი? არ ვიცი რა ადგილი. ვაჟაზე ვტოვებ სადღაც რა. რა იყო ბიჭო, ესეთი ხარი რანაირად და წარღვნა იწყება. ხო, სულ პირდაპირ წავალ. ეს გავაყოლოთ. 9. 8 7 9 უნდა იყოს. მე-13 კარპუსი. ზევიდან რატომ არ წავიდე, ვერ გავიგე. ქვევიდან არ ჯობია? აი ეს ადგილი არის ერთ-ერთი ყველაზე რთული ადგილი მე მგონი. საცობების დროს რა ისე არა. აი ეხა ეს ჩაქრება მწვანე აქ, ქვეითების მორჩება და აინთება ეს სამ წამში. 1 2 3. აი აქედან შეიძლება შესვლა უკვე. რა იმ კორპუსთან მივალ თუ არა, ეგ არ ვიცი. რა სწორედ ვერ შევდო, მაგას ვერ დავუკარგავ. სადარბაზო რომელია ბიჭო? ეს არის, ეს არის პირველი. წესით ხო? აუ არა, მაიცა ბიჭო. დორკოდი სხვა არა, ეს არ არის. არა, ეს 15-ია. ეს 12-ია ბავშვი. ვეღადავებით ბიჭო? აი ან ზედა კორპუსია რა, ან უკვე აღარ ვიცი. აი მოდი ეს კორპუსი ვნახოთ მაშინ ეხა ჩვენ. ხო რა წერია? აუ ეს აუ სად მოვდივარ? 16-იო, 60-იო. აი მოდი ქვედას ვნახავ მაშინ. მე-9-ო, ეს მე-12, ეს რომელია? ეს ოშ მირვია, კაიფებიან ზო. მგონი ეს არის. გაცდენილია ვინ? გამარჯობა, თქვენი არის? არა. მედიუმი მოიხოდა. გაიწია მოთხოვნა. ესე დროს, როცა უწერიათ მარჯვენა კარები რა, ან თუნდაც ის რო ეწეროთ, რომ მე-3 ნომერი ბინა არისო, ყველაფერი რომ შემთხვევოდეს, მაინც არ ვრეკავ ბინაზე რა ამ დროს. იმიტომ რომ შეიძლება სხვაგან მოხდე. ვიღაც შეიძლება გავაღვიძო და რატო? აი, ახალ შეკვეთას ველოდებით. ეს ღამურო იყო? რაღაცა კიდე მომცა ფარმას ვაჟაზე რო არის. მგონი 4 და რაღაც დაწერა როსა არაფერი არ შემოდის ვაფშე და რაღაცა ხომ უნდა გავიღო. მინიმუმ 6-5 უნდა წერდეს რა. თან აღმართზეა მაქვს პირდაპირ ხო არ მიმაქვს იქ. და ვიზორს ვიფარებ. წერები მიფრინდებიან თვალებში. და ეხლა თან ეგრე ძალიან არ სხელა რა ამ წერებისთვის. ავტობანზე ვიყავი გასული წინა ზაფხულში და ტელევიზორი იმაში მქონდა, ქინქლებში მქონდა ვაფშე. ძალიან ცუდი ღრუბელი არის. ფარმადეპო, ფარმაგიდი, ავერსი, ყველაფერი აქ არის. 904. გამარჯობა, აი ეს ნომერი მინდა. ანუ მეც არაფერს არ მაძლევს. გეით უწერია და ანუ გამოვა რა. ეგ კაია. გასაღების რა უყავი ბიჭო? ჯერ კანდელაკზე უნდა ავიდე თუ ეგრევე ბუდაპეშტი. მაინც ვერ ვფიქრობ ეხლა. აი მოდი აქედან ავალ რა. Do you think you can take? Oh shit. ხო არაფერი არ მომცა, მაგრამ ბენზინს ჩავასხავ. და შეიძლება სიგარეტიც ვიყიდო. სიგარეტი მე რა ეხლა ვიყიდო. მე ვიჟარმაცებ. აი gate ეს არის. Yeah. Enjoy. You're welcome. Thank you. რა კაი კაცი იყო. ეს რეები დგას. წერეთელზე მარტო სამი ცალი მე ვნახე და. ქირაობს ხალხი თუ რა? აქ რო ვდგები ხოლმე მე რქებს ვარტყავ იმას და რაღაც მომცა ბიჭო. რა არის? ვერ ვხედავ. საბუვე ლესელიძეს მაძალებს ბიჭო 7:45-ად. კაი რა. არა მაგას არა ვიღებ. ჩაკაძეზე ვდგები და ლესელიძეს მაძლევს. გარეს ვიყიდი რა ბიჭო არა და მოთხოვნა მაღალია რა არაფერს არ მაძლევ. აი ეხა პერეკურს მოვაწყობ. ვიგრუზები არაფერი რო არ შემოდი. ხარი პირდაპირ GoPro-ს უბერავს და ჩემი ხო ეხა ისმის ვითომ? ველოდები შეკვეთა. GoPro-ს ხარი აყირავებს. აი ავიღებ. მოდი აქ. ეგ არის. ბენზი ჩავასხავ რომ მერე ტყუილად რო არ დავკარგო. ეხა მაინც არაფერი არ შემოდის. რომელი საათია? 6. 6-ია უკვე ბიჭო. 2 საათია გარეთ ვაგდივარ და 25 ლარზე ვარ ჯერ. 9.40 იყო. პრემიუმ 2.7 ლიტრა მოდის. Made in Germany. 2.67. შეკვეთა ბიჭო. მეტყვილა ვარ გამოსული თუ რა არის? მომცა ძმაო, მომცა ბუვეი ვაჟა მიმაქვს ლისზე. 11 წუთში იქნება პროსტ. ინდაური მიმაქვს. მოვუწიე სიგარეტი უკვე და მოვედი. აი, რედი დაიწერა ეგრევე. გამარჯობა, ეს ნომერი მინდა. მადლობა. არა, ინდაურს არ გავს ეს. ამოდი მაქედან შენ რა. გზას მიყობს ეხლა ავთოვარაზიდან იდეაში მივალ იქ ჩვეულებრივად და იქიდან რატომ მიშევს? რა მიხელა უჩარკა. მაიცა, ერთი წამი. ხო, კაი. დობრად დავშორდით. გეითი რა მითხრა? ნამბერ 3. ხო, ნამბერი არ უწერიათ ამათ, მაგრამ ალბათ ეს არის. გამარჯობა, აი მასოლი ვარ. გამარჯობა. არაფერი. მოთხოვნა დაიცა, მაგრამ მედიუმზე რო იყო არც მაშინ არ იძლეოდა არაფერი. ამას სულ ერთია უკვე ჩემთვის. ავალ ეხლა ლისიდან გადავალ. რა ლამაზიცაა. Heaven. უძინართამზე. ეხლა ვიგორაო სანამ რამეს მომცემს კიდე და დამტანჯა ამ აპლიკაციამ უკვე რა. რვის ცამეტი წუთია და ეხლა მომცა პირველი შეკვეთა ძმაო. იმის მერე რაც დავოდიალობ. ეს წავიღოთ ვენდისი რა, ბიჭო მან როგორ მოხდა ეხლა ნორმალურად. წინა ვიდეოს დამიწერეს რა, რომ ბაქრაძიდან ახვალო, გაძვრებიო იქო და რა წავალ ეხლა ბაქრაძიდან. კომენტარი უნდა ვნახო რა დამიწერეს. კიდევ ვინახი რო გადახვალ ბელიაშვილისკენ გადაუხვიე, მერე მარჯვნე ხიდის ქვეშ გაძვერი და ბაქრაძით ADM კვადრატში. აი აქ სად უნდა შევიდე ეგ არ ვიცი. აქვე? აქ უნდა შევიდე? აქ რო შევიდე მე საათს წავიდე. აქ მაჩვენებს ეხლა მაპი. მოდი აბა ვნახოთ. ADM კვადრატში მგონი ვერ გავალ. აქ არ უნდა შემომეხვია, გული მიგზნობს. არა, აქ რაღაც უბანში შევალ ეხლა მე. ანუ ეს ღიად თუ არის M კვადრატი. შესასვლელი მაგას ვერ ხვდები რა. წინ იქნება. შემდეგი შესახვევი ვიცადოთ. აქ რო შევიდე, აუ ვიღაცა შეკვეთას მაგას უგვიანებ ძმაო. არა, არც ეს არ არის. აი მოიცა, აბა კიდე ერთიც დამაქვს მგონი. აქედან ვერა. აი ვიღაც ხო ჩამოვიდა ბიჭო, მოიცა და ერთი წუთი. აქედან შევალ ვაფშე მე. აუ საღოლ ძმაო. ეს არ ვიცოდი აქამდე. ადა ვაფშე. მადლობა ვინც დამიწერეთ რომ აქედან გზა იყო. თორე აქ 100 წელი არ მოვიდოდი. აქ არის ვენდისიერა. გამოვიღებ და ვიდან დავადებ მერე. აი ეს ნომერი მინდა. აუ რა სჭედავს ბიჭო. რომ სიმძიმეა. წამ კოლა აქდევს ხო? აი რა. ესეთ კარგად ზიან ესენი აქ. ვინც არ მუშაობთ რა კურიერად და გგონიათ რომ ვაზვიადებ ამ კოლების უსაფრთხოებას ძალიან ცდებით, იმიტომ რომ არ ფუთავენ რა შეკვეთას როგორც საჭიროა და ჩათვალეთ ეხლა რომ ჩვეულებრივია ერთად სვავთ სახლში ჭიქას, ეგ ჭიქა მიდევს ეხლა ჩანთაში და არ უნდა დამეყვაროს. ეგ თემა არის ზუსტად რა და მაგიტო ვაქვავებ ესე რომ არ გაინძრეს. ძალიან ბევრჯერ დამსხმია მაკდონალდსის და ვენდის კოლა ჩანთაში და დამისველებია მთელი შეკვეთა. საღლი სად გადავდიხარ? ტყვილა მაბოდიალა 1 საათი დავდიოდი უაზაროდ ძმაო. ჭამსქროლებით მოძრაობა პროცესზე მოდაში არის თუ რატომ მოდის ყველა ეგრე? არა, მაინც ერთი წამით კაც. აქ არ უნდა ოსულიყავ. მგონი კერძო ბინა არის რა. არს გაგიღეთ, მე მგონი მაგას ნიშნავს. არა, აქედან იქ მე ვერ გავალ. ზევიდან უნდა გადავიდე. აქ გავიტევი? ერთი წამი ნახო. მოვდივარ ბიჭო, გადაობ. მე არ ვიცოდი. აი ავკეცოთ ესენი. ოპ. გამარჯობათ, აი ზედაზნის ორ ნომერში ვარ. მესამე კორპუსი არის, ბლოკი ა. სწორედ მოვედი? აი დინო უნდა ეწეროს გარედან სადარბაზოს. ჯინო? დინო? მე WhatsApp-ზე ჩაგიდოთ ზუსტი ლოკაცია. დინო აწერი, აუ ნახე კი. და ის არის, რა ქვია, ნაცრისფერი. რას შეძლებთ? კი, ნაცრისფერი ვარ, ეგაა, ხო? დიახ. ოკეი, სართული რომელი არის? მეშვიდე და გამოგიძახებთ რა შეხვდით. ოკეი, კაი. რამე ხო არ მოვიდა ამათ, არაფერი კაი. მირეკავე. ისთან რომ მიხვალთ, დამირეწე თან რამის მითხარ ისე გამოგიძახებთ. ჯერ იმაზე ვრეკავ, რა ქვია, ინტერკომ. აი ეხა არის ერთ წუთი. ხო, ეხა არის მერვეზე და ჩამოდის რა. გემრიელ. რო კარგავს ადამიანი აღქმას რეალობის, აი ეგრე ვარ. კიდევ ენდისიერა მომცა, რატო ავიღე არ ვიცი. 8.90-ად ტოვებ M კვადრატი რო არის იქ. წერეთელზე რა ქვია იმ ქუჩას დამავიწყდა რა. ეგრე რა, აქამდე სად ვიყავი ბიჭო, რა ვაკეთებდი ხოლმე. დაიწყო საცობები, დაიწყო. აუ, შაკაჩერე? აი რა. გამარჯობა, აი ეს ნომერი მინდა. მადლობა. ეს. ამ ტერიტორიაზე ძალიან ცუდად დადიან, მარჯვენა ზოლი უსწრეს მარცხინას ყოველთვის. აი ეს კიდე ტრუხაღრუბელია თუ რა, არ იწიმოს მაინც. ოუ, ხო არა, ღადაობ ეს ვის ყავთ ძმაო? საღოლჩ, რა მაგარ ვიდზეა ბიჭო. ეგეთი კუზა ვაფშე არ ვჩვენ როგორ უნდა იშოვო საქართველოში, თუ ანუ კაი ხანი არ ყავს რა. ყველაზე მეტად მომწონს ანუ ვიზუალურად რა, ძველი იაპონურებიდან. ძველი იაპონურებიდან კი არა ისეც, ძალიან მაგარი ფარები აქვს. ეს არის მერვე ბლოკი. Entrance მნიშვნელობა არ აქვს, როგორც ვატყობ. მოდი აქედან შევიდეთ მაშინ. ამ მემკვიდრეს ვერ იშველა. ლიფტები სულ ესეთ ღეში აქვს. ანუ ამას ვერ ვაჭერი, აი, ამას საიდან უნდა შევძრე აქ? მე-18 სართულია. არა, ნუ ლიფტი არ ჩამოდის. მოდი აბა ზევით ავალ ეხა მე და იქ ვნახავთ მუშაობს ლიფტი. რა ხდება ბიჭო? რა ეს რაღაც წერია აქ? You are in entrance number 2, entrance number 1, the first entrance on the right. Your entrance is first one on the right. When you go to the entrance, you have one elevator. Press 18, floor 18. Okay. აი, სხვაგან ვარ შესული. მე-18. აი, მე მგონი GoPro არ გამეთიშა არ ბიჭო რა ხედავ აქედან. მაგრამ უკვე უწევს გათიშვა. GoPro კი არ მე გავითიშებია. Hello. Enjoy. არაფერს. აუ, არ წახვიდე. ოუ, რა ლამაზი. ძალიან მაგარია ძმაო, საღოლ. აი, პიზდეცია იმენა. ადი ღომი წავიღო დიდი ღომში და რამდენს წერს. ანუ GoPro მიჯდება აზრი, просто მაინტერესებს. არა, ძალიან ცუდად თავარ. ეხა ვაფშე ორ შეკვეთას მაძლევს. ადი ღომი და მაგდონალდს ღომი. არ ვიღებ არაფერს, ძმაო, ეს მოგეცა აქამდე? 1 საათი, საათნახევარი მაბოდიალა მთელ საბურთალოზე. რა კილომეტრში 7.64. აბჭალაში მიმაქვს, ანუ ღადაობა არ არის. აუ, მალე ბიჭო, მალე რა არ ინთება ეს წვანე დიდხანს. ნერვოზი არ მაქვს. ახი ბიჭო, ვაფშე არაფერი არ შემოდის. ან რაღაცა ვის ჩაუვიც, კურტკა ჩაუვიც, მეგონა ციოდა და ვიგუდები ისეც ხელა ჩემი. წერეთლის მექსიკური მომცა, ეხა 5.65-ად წერეთელზე ვეტოვებ მაგას. ერთი ბულდოგია ლავაში. მაგარი ქარია და მაგიტო ამ ხელა მოთხოვნა, იმიტომ რომ ბევრი კურიერი ქარში არ მუშაობს. მეც რა ვიდიათ ქარში არ მუშაობ. წერეთლის მექსიკური არის აქ. აი მიგვაყენო თავი რა. ვიღაცამ არ გამიტანა. უთხარით თქვენ? აი ეს ნომერი მინდა. უკაცრავად. ეს ნომერი. დაადასტურა. შემდეგი. ახ. Next გრუპი ვიცი სადაცა. ეს არის Inex. გამარჯობა, ლუკა? ლუკა ხო? გემრიელ. არა. ეს კაცი რითია? ეს ლეგალურია, ვით მოძრაო? საქაბაბე, იმაქვს საბურთალოს. რა ხდება ბიჭო? აი ხა ტროტუარით როგორ არ წავიდე? პიკენტია საქაბაბე. აი აგერ მოუტრიალდები ახ. გამარჯობა. აი ეს ნომერი მინდა, აი 982. ეს არის? მადლობა. გადასტურია. ეს რა არის? Family Kitchen. ტარტუნ. სამლარად გააჯვი. ველოდები ხა ამის ხოს თუ მოცეს, ხო? ვიტეკი. მომც Craft Food საბურთალო. ხო, აი ამას წავიღებ. Craft Food-თან მივდივართ მოკლედ რა. საიდან ავუარო ეხა მე ამას გვერდი მარცხენა მხარე მინდა. მარჯვენა არ გვაწყობს. აი სადაც ის მოყვედი მიდის, იქ უნდა წავიდე მეც. აქ ხდება პიზდეცი. საღოლ ძმაო, ბაზარი არ არის, საღოლ. მიდი წადი რა. ახი მენა დაჭმაზეა ხალხი. ბასლანიში გამიშვით, მეტი არაფერი არ მინდა. რატო ანელი ეს ბიჭო, რატო? მოდი გავატარებ ამას და წინ დავდგე რა. წინ დავდგები, რომ მალე გადავიდე მარცხენა ზოლში. გეუნებ, მე გავჭედავ დღეს. გამარჯობა, აი ეს ნომერი მინდა. მადლობა. ჯერ ვტოვებ რომელს? ვიკენტიას ვტოვებ პირველს და მოდი ამას უკან დავდებ. რა უცუგო? რავი, მედი რაღაც არ ვაზიანებ შიგნით მე ძმა არ ვიცი რა დევს. არკაში მარჯვნივ მეორე სადარბაზო. ახი რა ქარია ბიჭო და ტარიფი ყლეზე კიდიათ. ცვივან აგავი. ეს კორპუსია მე აქ ავალ უეჭველი რა. არ ვიცი თუ უნდა მოვიდეს პოლიცია. მეორე სადარბაზო იქით არის. გამარჯობა, თქვენი არის? გემრიელთ. არაფერს. ეს ჩავხურეთ. ავიდა ეხა შემდეგ ოიში სუში და მაკდონალდი. ორი შეკვეთა მომცა ეხა. და 7 ლარად. ორი 7 ლარად. არა. 5 ლარიან შეკვეთეს მიყრის რაღაცა სისულელეებს და გონია რომ წავიღებ. აი ჩაირთე ეხა რა. ახი რას უბერავს ბიჭო? მიდი უცებ ლექსუსი უცებ რა. უცებ ლექსუსი და მე აგერ შევალ ეხ. აქავალ. წესთ ეს არის. კოდმა თუ გააღო, ანუ ეს არის რა. ვერ ვაღებ. აა ორია წერია იმას. აი აგერ შევალ მაშინ. გამარჯობა. You're welcome. Green Hill-ი და ხურდა უნდა 73 და 63. არ მაქვს მოხურდ. არა, ეგრევე დიქლაინზე რა. სეთი საცობი რატო აქვს? ანუ ის რას აპირებ პოზი? იმენა ავარია გაიჩნდა კინავ. ბოლდერმა ჯორჯია. აი ავიღოთ ბიოდერმა ქვია. დამანახე არ ვიცი რა არის. ანუ მარცხნივ მინდა და მარცხნივ მოხვევ აქედან არ შეიძლება. 200 შვები ჩემი. აი სხვანაირად ვერ მივიდოდი რა, ძალიან დავიგზავნებდი გზას და ბიოდერმა აგერ არის. და რაქედან უნდა შევიდე? Pick point-ო. გამარჯობა, აი ეს ნომერი მინდა ვოლტზე 253. სად მიშვებოთ ხლა რა ბიჭო? ვაკიდან წყნეთში? არ მინდა ეს. ეს მიმაქვს ვაკეში და უწერია ნიარ ნიკოლაო და წესით ბევრი ძებნა არ მომიწევს. საღო ბრატ. იმენა ხიშნიკ. აი მოდი მარჯვნიდან წავიდეთ. Walk up on the road. კიდე კაი ხალხს მაინც დაუთმო ამან. რა კაი მოტო ყავს ბევრი. ნიარ ნიკოლა ვარ. შიგნით ხო უნდა შევსულიყავი აქ. ანუ მივწერო, იმიტომ რომ ნომერი აქვს უცხოური და არ დაირეკება. მივწეროთ საპორტს, რომ ჩამოვიდეს მომხმარებელი მაშინ. I can't reach the customer. გამარჯობა. ანასტასია, right? მადლობა. არაფერს. აი შოი ვარ. 75 ლარზე ვარ ეხლა და 4 საათიდან ვმუშაობ. მაქედან 2 საათი ვისვენებდი. არ არის კაი მუშაობა დღეს. შეიძლება სახლში მივიდე გამოვიცვალო ეხლა, ლია მცხილა. ანუ მე პატარა ვარ, მე მეპატიება რო აქ გავუწვი და მანქანებს არ ეპატიებათ და ბელა ჩავა წერია, რუსთავზე არა ვარ წამსვლელი. ოუ, რას უბერავს? ეს რა არის ნაკვერჩხალი. ამის წაღება შეგვიძლია. და მოჩდი ეხლა. ავიღოთ ეს. ორი სუკი, ორი წვადი, კარტოფილი ფრი. ოუ, რა მაგარი კაცია, უნდა მივიდე. გამარჯობა, რამდენი დადის ეგ? რა სიჩქარით დადის? 60 არის მაქსიმალური? რა მაგარი რაღაცაა. აქ უნდა შევხვიო? შედი მერე დავიჭერ ამ. არავინ არ მოდის ეხლა ვაფშე აქედან. შო ეგ. გამარჯობა, 028 ნომერი მინდა. ეს არის ხო მარტო? სადუნი რა არის? რესეპშენთან დატოვეთ. მაგის გზა იყო, ვინც წრეზე მოდის იმისია და აგიტო არაფერი ზედმეტი. ცოტა დაშტარებული დავდივარ, არ მოვიტყუებ. ბიჭო, ეს რა სკოლაა მგონი. ოი, აქ სხვა არაფერი არ იქნება წესით. გამარჯობა, სადუნი აქ არის? დატოვეთო რესეპშენთან და აქ დაგიტოვოთ შეკვეთა თუ აქ დაგიტოვოთ? მარიამი თქვენ ხართ? კიდე რაღაც შემოვიდა. ზოოფილიო? ზოოლაიფ. მოდი ამას ავიღებ რა. მარტივი შეკვეთა წერეთელზე ყველაფერი ვიცი ვაფშე. ზოოლაიფი აქ არის. ბიჭოს ქვიშა. ეს ნომერი მინდა. მადლობა. რა სჭირავს ბიჭო ეს აპლიკაცია. სამ დავადასტურებ იმენა ნახევარი წელი გადის. ხო გამიშვით რა, ცუდად გივარ ძალიან. აქამდე მალე არ მოვსულ ვარ. სავალდო. აი ფოდ მოვედი. აი ხუთეთრიანი მოვხოდოთ ეხა ჩვენ მანამდე. ვეპოულობ და კიდე 10 დავიტოვებ რომ ჩამოვიდე. ანუ აპლიკაციაში ნომრის გახსნა მინდა ორჯერ რა, იმიტომ რომ პირველ ჯერზე რო ვაჭერე მიხსნის წინა ნომერს. წინაზე ვისთანაც დავრეკე მაგას მიხსნი. Floor 5. გამარჯობათ, აი მეხუთეზე ვარ ამოსული. ეხლა გავაღებ. გამარჯობა. არაფერი. რა წავიღე თეთრიანი. ეხა მაძლევს შაურმა ტორია წერია. იმის თემა ეს შერმინად ვარ. ცუდად იგივე ეს რა არის? PSP წერეთელი? ამის აღება შეგვიძლია 4 ლარი მაინც უნდა დაწეროს ან 5. იმიტომ რომ მეორე მხარეს არის. თეო გავჩერდეთ ეხა ჩვენ აქ. გამარჯობა, აი ეს ნომერი მინდა. მადლობა. კოდს კი კარნახებთ ხო? და რატო არ წერენ კოდს, ანუ ეგ მიკვირს მე. რა დრო მიდის მეტი მაგაში თორე, მეტი არაფერი. ეხა ამათ შევუერთდეთ ამ გზაზე. აი ხა აინთება უკვე მწვანე. საიდან ააბგონეს? აი ხა კი მომწერა კოდი, მაგრამ თვითონ კორპუსი არ ვიცი რომელია და. რას უბერავს ბიჭო ქარი? აპრილია. ო რა კაია. გვირილას წინ კარია. გვირილას წინ ნიშნავს რომ გულისხმობა ეს. აი რა ვნახოთ. რა ეს არის? გამარჯობათ, აი მე 6-ზე ვარ ამოსული. აი ეხლა გამოგხედავთ. გამარჯობა. არაფერს. გოჩიტას ბურგერის ობიექტია, ეგრე უწერიათ. და ეგ მიმაქვს ნაძალადევ 10 ლარი დამიწერა და 100 ლარზე დამრგვალდება. მინდოდა 200 ასვლა, მაგრამ ვერ გავქაჩავ ალბათ რა. ანუ გამოძინებულზე არ მინდა ხოლმე ესეთ ამინდში გამოსვლა და ხა მიხვდებით რა დღეში ვარ მე. და ნერვოზიც ავიკიდე უკვე. მიდი გადი ძმაო, მიდი. ანუ არ ვიცი რა პირველად მიდივარ მაგ ობიექტს. ბიჭო, მარცხნე მინდა რომ ამას აუვარო გვერდი, მაგრამ იქიდან სმოდიან და ძალიან პატარა სივრცე რჩება რომ გაუძრე და ვერ უძრე. მიდი ოღონდ არ გაჩერდე ძმაო შენ. არა, ქვეითებმა დაუბლოკეს. გადასვა. ვიზიარე ძმაო, აგერ მე გავჩერდები, ხა და არ გავუშვ. ეს კადილაკი არ არის? რა ძრავზეა ეს მოღაზ გაფიცებ. მიდი უცებ რა ისა, რა შალიშობს ეს? არა ვიცი. აქედან წესით უნდა მივიდე იქ. სად არის აბა XL ბურგერი? ეს არის? მეტა ეს იყოს ბიჭო. გამარჯობა, XL ბურგერი ეს არის? აი ეს. მადლობა. ახე რა სჭიდავს. კერძოც არ მიმაქვს, კერძო ბინაში. ანუ, ხო, ეგრე წავალ, როგორც მაჩვენებს, კარგად მაჩვენებს. ვიღაცა კარის გამო მიიღებს და რეაქცია ძალიან კაი მაქვს, მაგრამ ვერ უშორის ეგ მაგას. მოდი დაგიდგები გვერდზე მე შენ ძმაო, უფრო მალე შევიდე იქ. კი ბატონი. აქ იმენა ინდოეთის მოძრაობა არის. მთელ თბილისში ეგრეა, მაგრამ აქ განსაკუთრებით. რაღაც ხურდები ხომ მქონდა. ებო, მოგცე, მოდი გაძლევ. მომესე, არა მოგცე. უნდა მოგცე, უნდა მოგცე. აქ რა ხდება ბიჭო? არ გავამართა ფული იმ ქალმა და მაგარი გამიტყდა. რა მითხრა, ეგეც ვერ გავიგე კარგად, რა ვიდეოში მედია იქნება რაღაც ხმა. 3 ა ნომერი ყავისფერი ეს არის. გამარჯობა, აი მასული ვარ სამ ნომერში. კი ბატონო, ახლა გამო. არაფერს. ოპა, ეს ერთი, ეს მეორე და მორჩა და ეს მოუჩემი მუშაობა. თორე შეიძლება რაღაც ცუდ სიტუაციაში გავიხვე. და ეს კიდე არა დასტურებს შეკვეთას. შემაღონა, ვინ ყავთ პროგრამისტები, ვინ მე ვჩერდები აქ ძმაო. თანამეთ არ დადასტურდება. გადადი ძლიუს ძმაო. შეკვეთები შემომდის და აი ეს ეწერება, აი ეს. არც მიხსნის. შევთიშავ ძმაო, ოფლაინში გავდივარ. საბოლოო ჯამში ცოტა ჩაჯმული დღე იყო ჩემთვის. ვერ მოგეტყუოთ. არხის გამოწერა. არ დაგავიწყდეთ ხო კიდე ის რა ქვია დალაიქება ვიდეოს თუ მოგეწონათ რა თქმა უნდა თუ არ მოგეწონათ შეიძლება დადიზლაიქოთ არ არის პრობლემა მომხროვი რომ ყველა ადამიანმა თავის აზრი უნდა გამოხატოს ცენზურის ფარგლებში და ეხ ჩაითო 30%-იანი დანამატი მეტა რატო იმიტომ ხო არა რომ აპლიკაციას დედა აქვს მოწონებული მე მგონია რომ მაგიტო ჯამში ვიმუშავე 7 საათი ან 7 საათ ნახევარი დავწერე 100 100 ლარი პლუს 1 ლარი თიფი იყო ბენზინი დავხარჯე 9.40-ის და იყო საზიზღარი მუშაობა, ანუ წვიმა, ცოტა ხნით ქარი, მთელი დღე. რავი, ესე მაგრად მე ჯერ არ მიწვალია რა. აქ კიდე კარგად არ ჩანდა, მერე აპლიკაცია ჭედავდა. ვიდეო რო გამოვურთე, სახლში რომ მივდიოდი, მაშინაც ონლაინში ვიყავი. თან უძინარი, უჭმელი, ერთი ყავა დავლი სახლში რომ მივედი, ანუ GoPro რო დავტენე და გამოვედი ეგრევე რა. იმიტომ რომ ვერ ვთიშავდი აპლიკაციას, შეკვეთები შემოდიოდა, ვერ ვადასტურებდი და ამის დამბლოკეს მე მგონი. და მერე მოვიდა კიდევ შეტყობინება, რომ ტექნიკური ხარვეზი იყო აპლიკაციაშიო და გამოსწორდაო რა.